დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. გუბა სანიკიძე, დემოკრატიული მოძრაობის წევრია, ჩვენი ბოლო სტუმარი. მადლობა ბატონო გუბას გააცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ხოდეთ საუბარი დავიწყოთ ინაუგურაციის დღიდან და მისი ფორმიდან და შინაარსიდან, პირველ რიგში და შემდეგ იმ ინციდენტებიდან, რაც განვითარდა ამ დღის განმავლობაში. Ну, რა თქმა უნდა, მე არ მოგხდოთ შეაფასოთ სალომ ზურაბიშვილის კაბა, ყველაფერი იყო მშვენიერი, რა თქმა უნდა, და ეს მე მგონი არავის სერიოზულად არ უნდა ადარდებდეს. ფორმაში და შინაარსში გულისხმობ იმას, თუ რამდენად ადეკვატური იყო აი ამ ღონისძიების ფორმა პოლიტიკურ რეალობასთან სალომე ზურაბიშვილის, ვთქვათ, უფლებამოსილებასთან, როგორც პრეზიდენტის, თუნდაც აი სამხედროების მონაწილეობა, რამდენად იყო სწორად დოზირებული, ფორმა რამდენად სწორად იყო მოძებნილი და რა თქმა უნდა სტუმრების შემადგენლობაზეც მინდა თქვენი კითხვა, თუმცა მოდით ჯერ თვითონ ინაუგურაციის ფორმაზე და რა თქმა უნდა ადგილმდებარეობაზე. თქვენი შთაბეჭდილება გვითხოვთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ახლა თვითონ დადგმა და როგორ განახორციელეს და წარმოდგენა როგორ იყო, ახლა ეს გემოვნების საკითხი და ამაზე არ ვიდავებ, მაგრამ ისტორიასთან კავშირის მცდელობა რო ქონდათ, ახლა ეს ხარ. ამიტომ დაგისურთ ეს კითხვა თქვენ და არა მაგალითად დავით სუფაშვილს ან ზაქრო კუცნაშვილს ჩემს წინასწარ. თუმცა ძალიან წარუმატებელი მცდელობა ქონდათ ისტორიასთან გათამაშების, იმიტომ რომ როცა საუბარი არის პრეზიდენტის ინაუგურაციაზე, ხო, ну ახლა იმას რაღაცა თავისი ჩარჩოები აქვს, სადაც ოდიში და დამევასება იქ დავიფიცებთ, ეს ასე არ არის. ამ ქვეყანას ჰქონდა რაღაც ჩამოყალიბებული სახეობა, მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკაზე როცა არის ლაპარაკი, საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში ლოგიკური იქნება და პარლამენტში უნდა დაედო მასპიცი, ან თბილისში უნდა დაედო. დომინანტია პარლამენტი და პრეზიდენტი რაღაცა. თუ ახლა ქალბატონმა სალომემ თქვა, რომ რეგიონების აღორძინება გვინდაო, ქალბატონო სალომე, რეგიონები ინაუგურაციებით კი არ აღორძინდება, თვითმმართველობა უნდა რეალური იმას. რეალური თვითმმართველობები უნდა, რეგიონები ასე არ აღორძინდება. ხო? ამიტომ ცდელობა კავშირი ისტორიასთან, ხო, დამთავრდა წარუმატებლად. ამიტომ მე ვფლი, რომ არისო ის არაფერთან არის, არც წარსულთან იყო კავშირი, არც მომავალთან, არც ყოსთან როგორც ჩანს კავშირი იყო, იმიტომ რომ გაუგებარი იყო ეს ყველაფერი. რაც შეეხება თვითონ ქალბატონს, ემოციურ დონეზე აბსოლუტურად დაცლილი იყო ემოციები. არის ემოციური დონე და ინფორმატიული დონე, ხო, აღქმის, ანუ ემოციურ დონეზე არისო თქვენთვის რაღაც ამაღელვებელი. ბევრისთვის მაინც რაღაცა არისო, არანაირი. ვინც აღებდა აღებდა. სიმებთან შეხება იყო თითქოს, რა ვიცი, პატრიოტულ სიმებთან შეხება. რომელი თქვა? თელავი, ერეკლემები. ერეკლემების შესახებ, ხო? რაღაცა არ ვიცი, ქართული სახელები. მე სასახლე რო იხილეს ამ ჩვენმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ცოტა არ შერწყვათ, მეფე რო იმნაირ ეგრეთ წოდებულ სასახლეში ცხოვრობს. და მე რო აქ ისა, რა ქვია, ლამის სამთავრობო დასახლება რო ისა აიშენეს უყოლ. ამისი არ წვენიათ. ამაზე გული არა უფანცხალდათ, ერეკლე მეფე როგორ ცხოვრობდა. და არა მარტო ერეკლე მეფე ხოთაშვილს. ხო? ამიტომ ამა არ მჯერა მე მათი გულწრფელობის, ჯერთი გული რო აგიფანცხალდეს, უნდა იცოდე. სადა ხარ და რატომ ხარ და შეიარეს, გამოიარეს რა. შეიარეს, გამოიარეს. თითო ორლა კაცს ესმოდა, ახლა იმ ადგილის მნიშვნელობა რა იყო, თორე დაანჩენები არიან ამფერი. მოხმარებული. მოდით, რა შეეხება სიტყვას, სიტყვაზე მე და კი ბატონო, იყო საინტერესო. სიტყვა იყო ძალიან საინტერესო და ფიქრობ, რომ ძალიან სწორი აქცენტები იყო გაკეთებული ქალბატონ სალომეს მიერ. დარწმუნებული ვარ, ეს არის მის მიერ დაწერილი სიტყვა და მისი აზრები არის აბსოლუტურად, ასე მგონია, მე ვიცნობ კარგად ქალბატონ სალომეს. სწორი აქცენტები იქნა გაკეთებული, სიტყვას წუნს ვერ დაუდებ ნამდვილად, ოღონდ გამოთქვამ სურვილს ამავე დროს, რომ ქალბატონ სალომე გამოთქვამ სურვილს, რომ აი ამ სიტყვას საქმეთ აქცევ თქვენ. საქმეთ ქცევის რა ბერკეტები აქვს მას ამაზე? აქვს, როგორ არა, ის არის. ნინო, მოდი რა, ხელისუფლებამ ხო ცალკე დააკნინა ეს ინსტიტუტი და ჩვენც კარგა გვარიანად ხელისუფლება. ორი რამე არის რა, ორი მთავარი საკითხია. არის სახელმწიფოს მეთაური და არის უმაღლესი მთავარსარდალი. მეტი ბერკეტი რა უნდა იყოს ახლა? ხო? და თუ პიროვნება ზის იმ სავარძელში, გადაწყვეტილების მიღების ბერკეტები არა აქვს. გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი არა აქვს, მაგრამ პოლიტიკური პროცესის და პოლიტიკური ზემოქმედების ძალიან დიდი ინსტრუმენტი არის ესა. მით უმეტეს თუ ავტორიტეტული ადამიანი ზის და ქალბატონ სალომეს აქვს ასეთი
Արչևանի აქვს გასაკეთებელი მისი ლეგიტიმაცია დგას და იდგება როგორც ჩანს ყოველთვის ეჭქვეშ თუ ის არ იქნება თავისუფალი პრეზიდენტი თუ ის დარჩება ასე ოცნების მიერ დასმულ პრეზიდენტად რატომღაც გონი არანაირი სურვილი ამის არ აქვს მაგრამ შემდეგ ხელისუფლების პირობებში არ არის გამორიცხული მოხდეს სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საკითხი ბატონო, არ ვიცით რამდენად შეძლებს ის რომ გამოვიდეს ოცნებს. მე იმედს გამოვთქვამდა რატომღაც ამ იმედში მაქვს ჩემი ისა. მანამდე მოდით ვისაუბროთ სტუმრების შემადგენლობაზე, ამაზე იყო ძალიან ბევრი საუბრები. ერთის მხრივ თითქოს ყველაფერი იყო ნორმალურად, ვინაიდან მეტი არც გვეკუთვნოდა. პრეზიდენტის უფლებამოსილებიდან გამომდინარე და გვეკუთვნოდა თქვა კომიტეტების თავმჯდომარეების მოადგილეები, ministrების მოადგილეები, ძირთადად ჩვენ მეგობარი ქვეყნებიდან და დაბალი რანგის ჩინოვნიკები. თუ პირიქით, აი ეს წარმომადგენლობა ნიშნავდა იმას, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ იმუშავა, სალომე ზურაბიშვილის პირადმა ავტორიტეტმა ვერ იმუშავა, მისმა კონტაქტებმა ვერ იმუშავა და ამიტომ დავკნინდით. სოფლიო რუკიდან ხდება საქართველოს მნიშვნელობის დამცრობა. ეს არის ფაქტი და ეს არის ამის შედეგი. საქართველო აღარ არის საინტერესო ქვეყანა არავისთვის. მითუმეტეს ამ ხელისუფლების დინამიკას თუ განვიხილავთ, ჩვენ მალე ბნელ საკუჭნაოში აღმოჩნდებით და ჩვენ სამეზობლოში განვითარებულ მოვლენებს მე სომხეთს გულის. არ არის საინტერესო საქართველო, არ არის ეს არავისთვის, მათ შორის არც რეგიონისთვის ეს არ იყო მნიშვნელოვანი მოვლენა საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები, არავისთვის არაფერს არ წარმოადგენს. თუმცა შემთხვევას ეძებენ ხოლმე პარტნიორები ხშირად, რომ თავის სიმპათია, სოლიდარობა დაუფიქსირონ ამათურ ქვეყანას და პრეზიდენტის ინაუგურაცია, თუნდაც უფლებო პრეზიდენტის ინაუგურაცია არ იქნებოდა ცუდი შემთხვევა. მე მაგათად რომ დომებოდა საქართველოსთვის რაღაცა გამომეხატა. ზუსტად ასე უნდა გამოეხატათ, მაგრამ რო არ გამოხატეს, უკვე მეორე ფაქტორი არის, რომ ისინი უკვე აღარ თვლიან ამ ხელისუფლებას. კოჭლი-კოჭლი იხვია ეს ხელისუფლება, უკვე წამსვლელი არის. და ამიტომ არ ჩათვალეს საჭირო, ახლა ლეგიტიმაციის საკითხი და არჩევნების გაყალბების საკითხი, ახლა რაც მოხდა, ეს იყო კოლოსალური გაყალბება იყო, ახლა ზღაპრები არავინ არ მომიყვას ხელისუფლებას და მე თვითონ ვიცი რა ხდებოდა. არჩევნების დღეს რაჭაში მივეცი ხმა და გამოვიარე ქუთაისში და გავიარე ქუთაისის უბნებთან და მთელი ძველი ბიჭები იქ დამხვდნენ უბნის გამოსულები, ჩაცუცქულები, ზოგს მივესალმე, იმიტომ რომ ვიცნობ ახლა, ხო? და მაგრამ მივიღე ამომწურავი პასუხი ამ ადამიანებისგან, რომ აა გამორიცხულია ჩვენ მიშას არ დაუშვებთ აქ. გასაგებია ეს ყველაფერი როგორც ჩატარდა. ახლა რა მოცემულობა გვაქვს, რა რეალობა გვაქვს? რეალობა გვაქვს, რომ ყავს პრეზიდენტი, რომელსაც აქვს დაბალი, თქვათ, ლეგიტიმაცია, თუმცა აქვს ძალიან სერიოზული პერსპექტივები, ხალხთან სალომეს რო რაღაც პოლიტიკური პროცესები შექმნას. რაც ვერ მოახერხა თავის დროზე სამწუხაროდ. პოლიტიკურ პროცესებს. იგივე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით. მას ინიცირების უფლება არ აქვს, მაგრამ მას შეუძლია ოპოზიციას მთლიანად მოუპაროს თავი. რა პრობლემა? რანაირად უნდა მოუყაროს? რანაირად მოწოდებით? ან როგორ უნდა მოუყაროს და რა შედეგი იქნება მე შედეგი იქნება ის, შედეგი იქნება ის, რაც არის მოსალოდნელი, რომ ხელისუფლება ან დათმობებზე წავა, ან არა და მიიღებს რევოლუციას. ორი არის გამოსავალი, სხვანაირი არ არის. რამდენიც ახლა მანევრები არ უნდა ატარონ და მეორე ნაწლავების გადახლართვა არ მოუვიდეს ქართულ ოცნებას, ან შეცვლიან საარჩევნო გარემოს და ვერ გამოიმარჯვებენ, მაგრამ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში, მაგრამ ძლიერ პოლიტიკურ ძალად შეიძლება დარჩნენ, ანგარიშს გასაწევ ძალად, არ შეცვლიან, ჩაატარებენ, გააყალბებენ, ხო ვიცი, წვირპირზე ეტყობათ, სწორი დასკვნები რომ გამოტანილი არა აქვთ, ხო ვატყო? ბატონო გუბაზ, რევოლუციის რესურსი სად არის? როგორ? სად არის რევოლუციის რესურსი? ჩვენ დავინახეთ, რა რესურსი საფრანგეთი იქცევა, ეგრე შეხედეთ. ჩვენ დავინახეთ რა გათამაშდა საქართველოში, საფრანგეთში ყოველთვის სოციალური ან სხვადასხვა ტიპის მიზეზების გამო ხდებოდა კუჭების გამოსვლა და გადაწვა ყველაფერს, ხო? არა, ჩემო კარგო, ქართველები თუ ვინმეს ფრანგებზე ნაკლები ხალხი გონი ერთი თემურლენგი ენახათ იმას და როგორ დარჩებოდნენ თანამდებობას მაგას ჩვენ ვეძებთ რაღაცა აზიაღმატებულ პოლიტიკურ რაღაცა მათ ფილოსოფიურ მიზეზებს იმისათვის რომ გამოვიდეთ ქუჩაში პროცესებს დაუკვირდეთ ევროპაში იწყება სოციალური რევოლუცია ძალიან კარგი ტერმინი გაჩნდა სოციალური ზამთარი სოციალური ზამთარი მოდის ევროპაში ეს განვითარებულ ევროპაში და გადავლეთ საქართველოს თვალი კი ბატონო ხო
რაღაცები ვითომ გააკეთეს, ახლა გუშინ მაგალითად ის საქმე მიიყვანეს, როგორც იქნა უტარობას კიდის საქმე ბოლომდე ხო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი, იმიტომ რომ სიდუხჭირე მოდის, საქართველო არის მიდან ლიანდაგიდან გადაშული უკვე არის ჭაობში და ფაქტიურად არის მაფიოზური მმართველობის ქვეშ. სიდუხჭირის გამო რევოლუცია არ მოხდა. ნინო, ეს ჩემ სურვილზე კი არ არის, ან სიზმარი კი არ მინახე, მეოთხე ჯერ უყურებ ამას, ეს ამათ უკვირს ქართულოცნებას. ქართულოცნებას უკვირს ბიძინა ივანიშვილს რო ნახულობენ ხეისა ცოცხალს და ხელს რო კიდებენ, თორე მე მერაბ კოსტავასთან და ზვიად გამსახურდიასთან ვარ ნამყოფ. ეს ამათ უკვირს ბიძინა, თორე. ბატონობას. და მიიღებენ რევოლუციას, დამთავრდება ასე და დიდი ჭიტლახით იქნება გაგდებული აქედან ეს ხელისუფლება და არ მინდა ეს მე, იმიტომ ქვეყანა კიდე უკან დაიწევს. ბატონ კუბას, რევოლუციის თემაზე საუბრისას ყოველთვის წინა პლანზე გამოდის სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა. რატო გამოდის? ჩემთვის არ გამოდის რა. იმ და თქვენთვის შესაძლოა არა, მაგრამ ქართულმა ოცნებამ გარდანოს ეწოლის ამოსყიდვისა და სავარაუდოდ გაყალბებისა, იმით მოიგო მეორე ტური, რომ მთავარი აქცენტი გააკეთა ნაციონალური მოძრაობის საცოლო დაბრუნებაზე და შესაძლო რევოლუციაზე, რომ აი მეორე ტურში გამარჯვების შემთხვევაში, ვაშაძის გამარჯვების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა მოაწყობდა რევოლუციას. ეს ქართულმა ოცნებამ გამოიყენა გამარჯვებისთვის სინამდვილეში. ანუ ეს თემა ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის არის რაღაცა წითელი ნაჭერი ვიტყვი, როგორც ხარისთვის წითელი ნაჭერი. რევოლუცია ნაციონალური მოძრაობა. ამის გამო ქართული ოცნება ვფიქრობ, რომ ძალიან მშვიდად იქნება. ნაციონალური მოძრაობა ჯერ კიდევ აქტიურია, კიდევ უფრო აქტიური იქნება, სააკაშვილი კიდევ უფრო აქტიური იქნება, ის ზის ამსტერდამში და მეტი საქმე უბრალოდ აღარა აქვს. განსხვავებით იმ პერიოდის განმავლობაში ის ხოლმე რასაც მეუნებ დავიდე მაგრამ რა შეიცვლება ამ პერიოდის განმავლობაში შეიცვლება ძალიან ბევრი რამ და გეტყვით რა შეიცვლება ოღონდ ამაცალეთ რა კი ბატონო გისმენთ თუ ასე ქართულ ოცნებას ხო გონია რომ ამან გააჭრა რომ მიშას შიშით ხალხმა მაინც ისევ გააკეთა ასეთი არჩევანი ძვირფასო ოცნება ამ დინამიკით თუ გააგრძელებთ თქვენ და დინამიკა როგორი არის ნაცმოძრაობის მომხრეების რაოდენობა იზრდება ასეა ხო მე მგონი ასეა თუ ამ დინამიკით გააგრძელებთ და არაფერს არიზამთ იმისათვის რომ ქვეყანაში შეიქმნას წესიერი საარჩევნო გარემო რომ შემდეგი არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად თუ ამას არიზამთ ნაციონალური მოძრაობა უკვე მარტო ნაციონალური მოძრაობა 2020-ში მოგიგებთ თქვენ არჩევნებს და თუ გააყალბებთ დაგამხობთ მიხეილ სააკაშვილი ასე იქნება ასე იქნება ამიტომ ამაზე იფიქრეთ ეს იყო თქვენი ბოლო გამარჯვება და ეს აფიორა რასაც ატარებთ და თამაშობთ რომ აი ბუა მოვა და მოვა პირველი ტურის მერე რა ცხვირპირი ქონდათ ხო გახსოვთ რა დღე შეიყავით გატეხილი ღამეები ცხვირპირი რო ჩამოტიროდა თქვენს იმას რა ქვია იმპერატორს და ბოდიშებს რო იხდიდა ხო გახსოვთ ის кошмарული სამი კვირა ეს გაგიმეორდება და უარეს ფორმებში გაგიმეორდება იმიტომ რომ სააკაშვილს არ მოაკლდება უკვე სააკაშვილს მოემატება სამწუხაროდ ჩემ და სამწუხაროდ რის ხარჯზე მოემატება ბატონო სააკაშვილის ხარჯზე ნინო როგორ ხარ ხაზელი იყო ამ ქვეყანაში და ის მან უკვე მოილია ყველაფერი და წასულია ასეთი ხელისუფლების პირობებში შესაძლებელია რომ სააკაშვილი მობრუნდეს ხელისუფლებაში თუ ასე გაგრძელდა მე ჩემი მითქვია ნინო მე არაფერზე პასუხს არ ვაგებ. მე ჩემ მოსაზრებს ორი თქვა ხა დათო უსუფაშვილმა. პოლიტიკური კომენტატორებად გვაქციეს, ხო? კი ბატონო, მიირთვით მისართმეველი. 2020-ში გელოდებათ. ბატონო კუბას, ამასობაში ნაციონალური მოძრაობის დაშინების პარალელურად ქართულმა ოცნებამ დაიწყო რაღაცა ისეთი ზღურების გადალახვა, რასაც აქამდე, რა ვიცი, ალბათ ნაკლებად თუ გაბედავდა და პრინციპში სააკაშვილი ბედავდა ხოლმე ისიც რაღაც პერიოდი. მაგალითად, თუნდაც აი ასეთი ტიპის პიკეტირება ოპოზიციის რამშობა აქვს ახლა ნაციონალური მოძრაობა იყო თუ ვინმე სხვა და მოგწონს თუ არა ნაციონალური მოძრაობა. ისინი არ გაატარეს ინაუგურაციისკენ მიმავალ გზაზე. ფაქტია რომ ქართული ოცნება უკვე აძლევს თავს ასეთი გადაწყვეტილებების მიღების უფლებას. ფაქტია რომ მათ არჩევნებზე და არიან ატროებული სამგლე გოჭები. ყველაფერი გააკეთეს და სამგლე გოჭები ვთახათ ატროებულები. ეგ თქვენი ფორმულირებაა, მაგრამ ჩემი ფორმულირება კი არა, ეს არის ქართული სიმბოლო. რეალურად ამ ამბავს ქვია ის რომ ქართული ოცნება ძალიან
კაცრად იყენებს უკვე მის ხელთ არსებულ ბერგეტებს. Ანუ ძალის მიერ ბერგეტებს. კაცრი არ გაიშვა რა კიდე რა ერთი და კომიკურები არა სასაცილოა. ხო პოზიცია გზაზე. არ გაუშვეს. არ გაუშვეს. სააკაშვილი შვებოდა სხვათაშორის ზღარბებზე როყვებოდა და სახში მაგ შენახული ჩემ მანქანა 4-დან 3 საბურავი გაუსკდა მაგრამ მაინც ჩამოვედი თბილისში მაშინ თუმცა მაშინ პიკეტი გზაზე იყო ასეთი ტიპის როა პიკეტზე უარესები იყო კაცო რა ბომბებს გვიწყობდნენ ლამის გზაზე კაცო ესენი იმათი მე მკვი ერთად იყვნენ მაშინ სულ ყველა კაცო ერთი რა ბნელა თუ რა ერთად არ იყავით მაშინ ერთად ისა ძვირფასო ოცნების ბირთვო და ნაცმოძრაობის ბირთვო ერთად არიყავით, ბიძინა არაფინანსებდა სააკაშვილს. ბატონ გობას, ფაქტია რომ ფუშას ჩვენ ვიხილეთ ძალიან ცუდი დაპირისპირების სცენა, როდესაც პოლიტიკოსები და პოლიცია ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ. ერთის ხრი ნაცებს აქვს თავისი დღის წესრიგი. ეს ძალიან ძიმე საყურებელია ხოლმე ემოციურად, მაგრამ მეორე ხრი წამოიკიდებენ ნინო, აუცილებლად წამოიკიდებენ. წამოიკიდებენ ფინთი გოიმებივით რა. და დაუმთავრებენ ამბავს. და ეს მე არ მინდა და მარტო მე კი არ მინდა. აგერ ჩემ წინ რო კაცი იჯდა, არც იმას არ უნდა, ძალიან ბევრს არ უნდა და არჩენ არ გინდა ასე. ასე არ გვინდა არავის. სანამდე უნდა უყუროთ ამ ორი ჯიუტი თხის ჭიდაობას ხიდის მასზე, თავზე. სანამდე გვინდა უყუროთ? ხო გვახსოვს სკოლაში ხო გვასწავლეს ჯიუტი თხები. და ერი არის გაგაისა გაოგნებული ესა დეპრესიას ჩავარნილი და სულ არის შიში რომ ვაი ის არ მობრუნდეს და ვაი ეს არ დარჩეს. ვაი უიშირო ვართ ხალხო ვერ ვატყობთ. და ამას ითამაშებენ სულ და ბოლოში დამთავრდება როგორ? ნაცები მოუგებენ ამათ. იმიტომ რომ მათი მომხრეები, ნაცების მომხრეები უფრო მოტივირებულები არიან ვიდრე ოცნების მომხრეები. ყავთ თუ არა ოცნების მომხრეებიც არ არიან. ანტიმიშა მუშაობს ისე უკვე ისტერიკული ფორმით. ეს ანტიმიშა საკმაოდ დიდი მოცულობაა. 6 წელი რო აშე როგორც გეუბნა და ისენი რო იყვნენ 9 წელი. მაშინაც ქუჩაში ვიყავით, ახლაც ქუჩაში მომიწევს როგორ ჩანს. სხვათაშორის ძალიან კარგად გძნობ თავს. ამიტომ იფიქრეთ ამაზე. თორე არ აქცდებათ რევოლუცია და რევოლუცია არ აქცდება ძალიან ძიმე შედეგებით. ეგერ არის სომხეთი. იმაიმუნა იქაურმა რესპუბლიკურმა პარტიამ იმაიმუნა და დაამთავრა რითი დემოკრატიულ არჩევნებში 5%-იანი ბარიერი ვერ გადალახა. რესპუბლიკური პარტია ფაფუ აღარ არის იმაში, რა ქვია, სომხეთში. და ეს გელოდება თქვენ. ბატონო გუბას, მოხდება აქ რევოლუცია, ჩატარდება დემოკრატიული არჩევნები და ოცნების ბაზე ხმის მიცემა კი არა, ხსენება საერთოდ სასიცხრილო გახდება. იფიქრეთ ამაზე, ნუ იბერებით. თქვენაირები ბევრი მინახია გაბერილი და გახეთკილი მერე. და თქვენზე მაგარი ბიჭები და გოგოები სხვათაშორის. ბატონო გუბას, დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და ბოლოს. მე ახლა დავიწყე და შენ ასრულე. და ბოლოსკენ მინდა გითხოთ, ჩავატარეთ ეს არჩევნები, ინაუგურაციაც შედგა, როგორც იყო, აი ახლა როგორ ხედავთ პოლიტიკურ პროცესს? ამის შემდეგ კომენტირებას გთხოვთ და კომენტატორებას, მაგრამ საშინაო დავალება აქვს ქართულ ოპოზიციას. ა გამოჩდება ხა რამდენად ვართ ადეკვატურები და რამდენად ვართ პასუხისგებლობით აღჭურვილი ადამიანები. ოპოზიციამ უნდა მოახერხოს კოორდინირება, ჭიდრო კოორდინაცია ერთადერთ საკითხზე. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე. ამაზე მუშაობა და ამითი შექმნა ისეთ ვითარების, რომ ხელისუფლება შეოცვლილ. მაგალითი გაინტერესებთ? ეს ჩვენ ქვეყანას გავლილი აქვს. ზვიად გამსახურდიას დროს, როცა გვარმა მაგიდამ საარჩევნო გარემო შეაცვლევია კომუნისტურ პარტიას, დაანიშნე არჩევნები და მოიგო ის არჩევნები. აი ეს არის გასაკეთებელი. თქვენ უსმენდით ჩემს პირველ ბლოგს ნაწილობრივ სტუდიაში იყავით და ყველაფერზე რაზეც კითხვა დავსვი ბატონ ზაქროს პასუხი იყო რომ აი აბანაციონალები და მე ხო არა ვარ ნაციონალი. საარჩევნო ძალადობა, აბა ისინი რო ძალადობენ თქვა გზის გადაკეთება, აბა ისინი რომ პოლიციას ეკაჩავდნენ, ნებისმიერ საკითხზე პასუხი იყო აი ნაციონალები. ანუ ეს მათ აწყობთ იმიტომ ყველა თქვენს ინიციატივას ზუსტად ვიცი რომ ასეთი პასუხი იქნება. ხო.
Ара, чем инициатива за ასეთ пасу? Оппозиციის ინიციატივაზე. Ту атку. Ეს იქნება ერთობლივი ინიციატივა, ხო, სავარაუდოდ. Мне хочу сказать, что это не будет ერთობლივი ინიციატივა. Твени национальную мозговую სხვა პარტიებს ასე არ იქნება. Расაც მონა. Мне ვიცი ერთი რამე, чем თავზე ვაგებ ამ შემთხვევაში пасухს. Чемს ძალიან კაცრ და ისეთ, რა ქვია, ხანდახან ხისტ განცხადებაზე ოცნება არაკეთებს რეაქციას. Рату არაკეთებს? Хо არის საინტერესო. Ту ყრუები არიან თუ არ ჩანوار ახლა და ასე უმნიშვნელო გავხდი მე თურმე, ხო? და ისე უმნიშვნელოა. იმიტომ როგორც კი პასუხი მოყვება, უარეს მიიღებენ ჩემგან. მე ისენი 9 წელს ვერ წავამაძახებენ. და მე შემიძლია ძალიან ბევრ მათგანს, თითქმის 4%-ს შევახსენო მე რო ქუჩაში დავრბოდი, ისენი სად ბრძანდებოდნენ მაშინ? ერთ ადგილს რო ითმობდნენ. ბილი მაშინ სავარძლებს. თქვენ იძულებული გახდებით და ადგეთ მაგალითად ნაციონალურ მოძრაობასთან და სხვა პარტიებთან ერთად. როგორც კი ერთი წამი დავაშვა. ამას ვერავინ ვერ ამიგრძალებს და ვერავინ ვერ დამიშლის. როგორც თქვენ დადგებით ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და თუნდაც მოითხოთ ყველაზე ესეთ მნიშვნელოვან ქვეყნისთვის და საინტერესო მაგალითად პროპორციულ სისტემას. გეტყვია რომ იცი რა თქვენც ნაცი ხართ და უბრალოდ ამით დაამთავრეთ. Да нета мне Нино ღმერთომაპატია საიდუმლოება უნდა გავს. Нета ეს წამოწდეთ ჩემთან დაკავშირებით რა. ჩემთან ლაპარაკი მაგათ კომბახიძე ამით დაამთავრა. Ერთი ვინმე გამოდით თქვენი ბელადის მეტაურობით და თქვით რომ მე ნაცი ვარ. Და მე იხილავთ სახილველს, ჯენეთის ბაღებს დაგანახებთ. ოცნება ну თქვენ ხედავთ რესურსს რომ რამე ერთი კრენტი დაძარით რომელიმემ რა თქვენ მართლა მიშას იმას პისტონჩიკში ამოსულებო თქვენა კარგი უნდა დავასრულოთ დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის თქვენ ხედავთ როგორც ჩანს რესურსს რომ ქართულ ოცნებას ევ რამეს ხედავ და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად რა 2020-ის მერე აღარა ჩანს ოცნების ხელისუფლება ძალიან ნისლებში არის გაფანტული მათი ისა, რა ქვია, მდგომარეობა. დიდი მადლობა. მოდით. არჩევნებს ჩატარეთ. გადაცემაში მონაწილეობისთვის კუბა სანიკიძე იყო ჩვენ.